ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევებზე, ოღონდ თხოვნა მაქვს, რომ დავასრულებ კითხვას, თუ შეიძლება. პირველი, ფარესაშვილი, რომელსაც რა ამ საქმეზე დღეს არაერთხელ დაისვა შეკითხვა, მაგრამ კიდევ უნდა ვიკითხო. ფარესაშვილი ხელს ადებდა პირდაპირ გელახვედელიძეს ლაშანაცვლიშვილს და გია ხუხაშვილს. ხელისუფლებამ გამოძიება, ამის გამოძიება ჩააბარა ლაშანაცვლიშვილს, რომელმაც ხვედელიძე ჩასვა ციხეში და საიე რასაც საუბრობს, საიე საუბრობს ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით. მეორე ასეთი ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევა, რასაც სახალხო დამცველიც მიუთითებდა. სადა ინტერესთა კონფლიქტი? თუ შეიძლება დავასრულო. არა, არა. ხო მინდა, ხო გინდათ რომ მე გავიგო თქვენი კითხვა? როდესაც შეიძლება ჩაგეკითხო, თქვენ გააკეთეთ, მე არ გაწყვეტინებ, ჩაიტან ბოლომდე კითხვას, მაგრამ უკვე არსებობს ინტერესთა კონფლიქტი, სად არსებობს? როდესაც დაზარალებული მიუთითებს, მიუთითებდა ხვედელიძეზე და ლაშანაცვლიშვილზე და გიახუხაშვილზე და ამ დროს საქმეს იძიებს ლაშანაცვლიშვილი. არის, მინდა რომ იძიებს, მონაწილეობდა მათ რიცხვში, მარტო მონაწილეობა, სად გაიგეთ ლაშანაცვლიშვილი იყო გამოძიება? იმისა რომ ინტერესი მათ რიცხვში მან იყო აქტიური მონაწილეობა და მან ხელი შეუშალა სუბიექტურ გამოძიებას არსებობს და ამაზე არაერთი იურისტი მიუთითებს. ეხლა მე ფოსტალიონი არ ვარ, როგორც წეგან თქვით, რომ მის ახმოვანებდე. ეს ერთი და მეორე, ლაფანყურის საქმეს რაც შეეხება. არა, ეს დასრულეთ, იქ პირველ შეკითხვა დასრულეთ? არა, არ დავასრულე. აი ეს აბაბთ ამასაც. კი ბატონო, კი ბზანე. ლაფანყურის საქმეს რაც შეეხება, აქაც სახალხო დამცველი უჩანანოაშვილი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომელიც იცავს ლიკვიდირებული პირთა ოჯახის წევრების უფლებებს, პირდაპირ მიუთითებდნენ აქაც ინტერესთა კონფლიქტზე, კერძოდ იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტი არ უნდა იძიებდეს ამ საქმეს, რადგან შინაგან საქმეთა სამინისტრო თავად იყო სპეცოპერაციის ორგანიზატორი და მეორე შინაგან საქმეთა სამინისტროს კონკრეტული უწყებები და მათ შორის კონტრდაზვერვის დეპარტამენტი იყვნენ პასუხისმგებლები იმაზე, რომ არ მომხდარიყო ბოევიკების გაწვრთნა, შეიარაღება და მათთვის დერეფნის მიცემის დაპირება. და შესაბამისად, როდესაც დანაშაულობ, ანუ იქ ეხა არსებობს უტყვარი მტკიცებულები, რაც ამას ადასტურებს. ჯერეთი რატომ ჩაენობდა ამას, რომ წვრთნიდნენ ამ ადამიანებს, ჩამოყავდათ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან და მე პირდებოდნენ დერეფნის მიცემას. აქ ეხა ამ წუთში ვერ მოუყვებით, თუმცა ვიცი რომ ნამდვილად არსებობს და მეც ძალიან თქვენი აზრი ეს, თქვენი ინფორმაცია. ჩემი აზრი არ არის, ზუსტად ვიცი რომ გამოძიებას აქვს. და ანუ ამას ამ საქმესაც რატომ იძიებს კონტრდაზვერვის დეპარტამენტი? ასე ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევებში გადის. ეს კონტრდაზვერვის. აა ხო, იმიტომ ამაზე სახალხო დამცველი საუბრობდა. მე აღარ მას გავარკვე მეც რატო ეს ესე. არა, მე დამოკიდებულება მე თვითონ ამ კონტრდაზვერვის დეპარტამენტს და კონკრეტული გამოძიებლების ლიკვიდირებულ პირთა ოჯახის წევრების მიმართ რამდენიმე დღის განმავლობაში უარი ცხედრების ალტერნატიული ექსპერტიზაზე, რომელიც მათ რელიგიური მწამსის შეურაცხყოფად აღიქვეს, ძალიან ცუდად მიდის ეს ყველაფერი და აი პირდა მართლა იკვეთება ინტერესთა კონფლიქტი. ასე მესამე შემთხვევა ინტერესთა კონფლიქტთან მიმართებაში, ეს არის ხელისუფლების შეცვლის შემდეგ. ჩვენ ნახეთ ახლა ჩრდილო კავკასიელებთან და მიმართებაში რა პოლიტიკა ქონდა ყოფილ ხელისუფლებას და ლაფანყურის საქმე ამის ნათელი მაგალითია. მაგრამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ საქართველოსთან უკვე გაუჩინარდა ორი მოჯაჰედი. ერთ-ერთი 26 დეკემბერს 2012 წლის, აქაც კონკრეტულ ფაქტს გეტყვით, მიქაელ ქადოევი, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრი. მე თვითონ არ ვიცი და პასუხს არ გაქცევთ, ახლა თქვენ ყვებით ინფორმაციას. ორი ადამიანი დაიკავა. ვიცი ახლა მის. არა, როგორ არის მედიაში იყო, ცენტრალურ ტელეკომპანიამაც მოამზადა. მე გასცეთ ესეთ შეკითხვა, რომ ეგეთ პასუხი რა, რასაც თქვენ მისვათ. აბა გააგრძელეთ, გააგრძელეთ. რატომ უჩინ დაიკარგა საქართველოსთან მოჯაჰედი, რომელსაც მოთხოვნილი ჰქონდა საქართველოს ხელისუფლებისთვის თავშესაფარი, ანუ ტოლვილის სტატუსი? ეს არ არის თქვენი ინფორმაცია. არა, არამშელოვანი ამბავი. გასაგები. მე შევეცდები მაინც დაგილაკო თქვენ კითხვების მიხედვით ჩემი პასუხი. პირველ რიგში შეეხება ინტერესთან კონფლიქტი, ჩემი აზრით არაკორექტულია, როდესაც თქვენ ჩემი განცხადება პრაქტიკულად მიაბით, რომ რაღაც ლაშანაცვლიშვილი ცოტა დამახინჯებით, რომ ლაშანაცვლიშვილი გამოძიებელი იყო, ლაშანაცვლიშვილი მათ რიცხვში აქტიურად მონაწილეობდა ამ პროცესში. შინაგან საქმეთა სამინისტრო და მინისტრიც მონაწილეობდა და კიდევ სხვებიც ალბათ გუნდის წევრები. ინტერესთა კონფლიქტს ვერ ხედავ, რამე თუ განცხადებები არ არის ის, რომ დანაშაულია დამტკიცება. და ნუ გონიათ, რომ მუდამ და კიდე გავანაწყენებ ამ პიროვნებას უკაცრავად ვარ. ფარესაშვილის განცხადებები და კელაძის განცხადებები ვერ იქნება საფუძველი და არ არის სამტკიცი. ესეა და ამას მივეჩვიოთ. და ესე არ იქნება სახელმწიფოს მართვა, რომ ფარესაშვილი აცხადებს და ამიტომ ესეა. ინტერესთა კონფლიქტიც ჩემი აზრით დღემდე რაცაა წარმოდგენილი, არა ჩემი აზრით ობიექტურად, ფარესაშვილის და კილაძის თუ სხვების განცხადებით არც ერთი საბუთი არ აქვს დღემდე. გამოდგა ხვედელიძე სუსტი პიროვნება, შანტაჟს ამოეგო და ჩაიდინა დანაშაული. ვიჯით. სხვა ჯერ არც ერთი ფაქტი მათ არ წარმოუდგენიათ. ამ ფაქტებს ითხოს სხვათა შორის და ითხოს მათ დასჯასას აბსოლუტურად ობიექტურად. გია ხუხაშვილი, რომ ცილისწამებაც კანონის დარღვევაა. დაველოდოთ,
რა ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობთ, მე არ ვიცი. სად არის ეს ინტერესთა კონფლიქტი? შეიძლება რომ ორი ადამიანის განცხადებებზე პრემიერ-მინისტრი ამდენი საუბროს და ამდენი განცხადებები აკეთოს. არაფერი ფაქტები არ აქვს ჟურნალისტებს. დაელოდეთ. რა შეიძლება ლაფანკურის შემთხვევას და ვინიძიებს და რატომ იძიებს და აქაც ინტერესთა კონფლიქტია და მოჯახედებზე საერთოდ არაფერს გეტყვით, ამას მე აუცილებლად გავიკითხავ. და დამინტერესები, როდესაც დამთავრდება პრესკონფერენცია, მე იწერს ჟურნალისტი და გავარკვევ რამდენად ობიექტურია თქვენი შეკითხვაც ამ შემთხვევაში და ისე ეჭვი, რომელსაც გამოთქვას უფლებადამცველი, ანუშვილისაც აქვს ეჭვი, ხო, ამაზე და მითითება. კი ბატონო, მესეც სხვათაშორის ვერ-ვერები, ყველაფერს ვერ ვაკონტროლებ და ნორმალურია თუ გამოთქვა მან ეჭვი, ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს შესაძლოს რეაქციას და მათ აქვთ კომუნიკაცია ერთმანეთში. მაგრამ მე დამატებით დამინტერესები თქვენი კითხვიდან გამომდინარე. გელა, მე შევიძლია ჩავერთო, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურმა გვაცნობა, ოჯახს აქვს თანხმობა იმაზე, რომ დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაერთოს ამ საქმეში. და კიდევ ის რომ არავინ არ არის გაუჩინარებული და ეს ფაქტი არ დასტურდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. დაუკავშირდნენ სანამ თქვენ პასუხობთ. ხელა კითხვა კონდა თქვენ რომ უკვე შეიძლება სამინისტროს ფერსა დადგა. ხელო არავინ არ არის გაუჩინარებული. კარგი გელა მოდი საკითხი მოგვიანებით. არა არა ერთ წამით რა. ეხა ისე გამომიშვი კიდევ ვიტყვი. არა არა თქვენზე არ არის. თქვენ ჟურნალისტი ბრძანდებით. თქვენ გაქვს თქვენი მასალები და პატრონსაცემია ყველაფერი, მაგრამ თქო არ შეიძლება რომ თქვენი მასალებით ხელმძღვანელოთ. მე არ ხელმძღვანელობ, მე ხელმძღვანელობ ფაქტი და არავინ ვინმე სკანდალი. კი ბატონო, კი ბატონო, არაფერი საკითხი ორი ადამიანი არის დაკარგული და ეხა ის რომ არავინ არ არის გაუჩინარებული ეგრე მე მახსოვს თქვენი წინანდელი შეკითხვას თქვენ დაჟინებით ამტკიცებდით რომ რა ხდებოდა თქვენ რეგიონში და არ დასაბუთდა ისაუბედროთ და არ დამტკიცდა ის არა არა გენაცვალე მაგასაც გავარკვეთ მეთქი მე ხო არ მითქოს რომ არ გავარკვეთ მაგრამ მტკიცებულებას მოაძლევთ ამას თქვენ გაქვთ თქვენი კვლევა თქვენ გაქვთ უფლებები თქვენ გაქვთ შეკითხვის საშუალება ჩვენ რეაქციას გავაკეთებთ